დღეს განვიხილოთ ორი საკითხი. პირველია, როგორ ვასწავლოთ სკოლაში მიტოზი და მეიოზი. კონკრეტულად მეიოზის სწავლებას შევეხებით და განვიხილავთ თუ როგორ ხდება არსებული კონცეფციიდან ახალი კონცეფციის შექმნა და როგორ შეიძლება მოვაწყოთ ისე, რომ მოსწავლემ თავად მოახერხოს არსებული ცოდნის საფუძველზე ახალი კონცეფციის ჩამოყალიბება. ჩვენ ამ საკითხზე ერთხელ უკვე ვისაუბრეთ, თუმცა სხვა მაგალითი, უფრო მარტივი მაგალითი იყო მოყვანილი. ახლა შევეხოთ საკმაოდ რთულ საკითხს, როგორიც არის მიტოზი და მეიოზი. ახალი კონცეფციის, ამ შემთხვევაში მეიოზის კონცეფციის შექმნა ჩვენს მიერ მოყვანილ მაგალითში ეფუძნება მიტოზის კონცეფციას, ძველ გამოცდილებას, და იგულისხმება, რომ ეს კონცეფცია მოსწავლეს უკვე გამომუშავებული აქვს. მასწავლებელმა შეამოწმა და იცის, რომ კლასი კარგად ფლობს ცოდნას მიტოზის შესახებ. თუმცა მოდით მოკლედ განვიხილოთ, გავიხსენოთ, რაზე, რის შესახებ არის საუბარი. მიტოზი განისაზღვრება როგორც ბირთვის გაყოფა და ქრომოსომების თანაბრად გადანაწილება შვილეულ უჯრედების ბირთვებს შორის, თუმცა ტერმინი მიტოზი ხშირად გამოიყენება ხოლმე უჯრედის გაყოფის აღნიშვნისთვისაც. ამ შემთხვევაში ვიხსენებთ, რომ მიტოზის წინამორბედ პერიოდში, ინტერფაზაში, ხდება ქრომოსომების რაოდენობის გაორმაგება. თითოეული ქრომოსომა უკვე შესდგება ორი ნაწილისაგან, რომლებსაც ეწოდება ქრომატიდები, ხოლო მიტოზის დროს მოეწყობა ისე, რომ ქრომატიდები მიემართებიან საწინააღმდეგო პოლუსებისაკენ და ორ ახალ უჯრედში, სურათზე ქვედა მარჯვნივ, ისინი ისე ნაწილდება, რომ ახლად წარმოქმნილი შვილეული უჯრედები შეიცავენ ქრომოსომების იმ რაოდენობას, რომელიც ჰქონდა დედისეულ უჯრედს. აქ მინდა აღნიშნო კარგია, თუ მომავალი მასწავლებლები მიაქცევენ ყურადღებას იმას, რომ მიტოზის შედეგად ხდება არა მარტო ქრომოსომთა რაოდენობის შენარჩუნება, არამედ შვილეულ უჯრედებს აქვთ ზუსტად ის შემადგენლობა ქრომოსომებისა, რომელიც ჰქონდა დედისეულ უჯრედს. ხოლო ეს ხერხდება იმიტომ, რომ მიტოზის დროს პოლუსებზე ქრომატიდები მიემართებიან. როდესაც ქრომოსომა ორმაგდება, მისი ერთი ნახევარი მიდის ერთ პოლუსზე და მეორე პოლუსზე. აქედან გამომდინარე, ახალ უჯრედს, შვილეულ უჯრედს, ყოველი დედისეული ქრომოსომა ექნება. ამგვარად ნარჩუნდება არა მარტო რაოდენობრივად ინფორმაცია, არამედ ხარისხობრივადაც. ახლა დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. გავიმეოროთ მასადამე, არის გამომუშავებული ცოდნა მიტოზის შესახებ. აქ მიტოზი სქემატურად არის წარმოდგენილი ორნაირად. თქვენგან მარჯვნივ, მსმენელისგან მარჯვნივ, არის სქემა, რომელსაც იპოვით ინტერნეტში, ძალიან ბევრ სხვადასხვანაირ სქემებს, მაგრამ პრინციპი ერთია. აქ ნაჩვენებია ქრომოსომების გაორმაგება, შემდეგ კი მათი სვლა ქრომატიდებისა პოლუსებისაკენ და წარმოქმნა ორი ახალი უჯრედის, რომელიც შეიცავს იმდენივე და ისეთსავე ქრომოსომებს, როგორც დედისეულ ორგანიზმშია, და თქვენგან მარცხნივ სქემა, როდესაც ქრომოსომები უკვე ასოებით არის აღნიშნული და გარკვეულწილად ადვილი არის აღსაქმელად, ვინაიდან ამ შემთხვევაში ჩემი აზრით განსაკუთრებით კარგად ჩანს, რომ ქრომატიდები მიემართებიან პოლუსზე. თუ დაუკვირდებით, შავი ფერის A ერთი ქრომოსომა, ხოლო წითელი ფერისა მეორე. როგორც მსმენელს კარგად ახსოვს, ეს არის ჰომოლოგიური ქრომოსომები. შემდეგ ისინი ორმაგდებიან მეორე უჯრა,
უკვე თითოეული ქრომოსომა შეიცავს ორ-ორ ქრომატიდს, შავი ფერის ორი ქრომატიდი ერთი ქრომოსომისაა და წითელი ფერის ორი ქრომატიდი მეორე ქრომოსომის. შემდეგ ქრომატიდები მიემართებიან პოლუსებისაკენ და უჯრედის გაყოფის შემდეგ, ეს უკვე ციტო კინეზის ანუ უჯრედის ბოლომდე გაყოფის შედეგი არის ნაჩვენები, თითოეულ უჯრედში გვაქვს კვლავ ორი ქრომოსომა, ისევე როგორც იყო დედისეული უჯრედის შემთხვევაში, და არა მარტო რაოდენობა შენარჩუნებული, არამედ დააკვირდით ხარისხი, ზუსტად ის ქრომოსომებია, რომლებიც ჰქონდა დედისეულ უჯრედს. ამიტომ მე ვურჩევდი მომავალ მასწავლებლებს, რომ მიტოზის სწავლებისას სქემა გამოიყენონ არამხოლოდ ის, სადაც ქრომოსომები ჩხირების სახით არის წარმოდგენილი და როგორიც უკვე ვთქვი, ძალიან ბევრია სახელმძღვანელოებში და ინტერნეტ საიტებზე და შეგიძლიათ უხვად მოიძიოთ, არამედ გამოიყენოს სქემა ქრომოსომების ასოებით აღნიშვნის. ამას ერთი პლუსი აქვს კიდევ შემდეგში გენეტიკის სწავლებისას, ძალიან ადვილდება მოსწავლისათვის ამ კონცეფციიდან უკვე ალელების კონცეფციაზე გადასვლა, ვინაიდან ალელები ასევე ლათინური ასოებით აღინიშნება და აქ არანაირად შეცდომა არ იქნება, ვინაიდან თუ ადრე მოსწავლე დაეჩვია ქრომოსომების აღნიშვნას ასოებით, ალელები ხომ დნმ-შია მოთავსებული, დნმ კი ქრომოსომებში, და აქედან გამომდინარე სად ტკენას მიემართება ქრომოსომა, იქით მიემართება ალელიც, გნებავთ მიტოზის დროს, გნებავთ მეიოზის დროს, და ამიტომ მოსწავლისათვის ამ ორი კონცეფციის ერთმანეთთან დაკავშირება ძალიან ადვილი იქნება. მიტოზის შესწავლის შემდეგ, როდესაც მასწავლებელი რწმუნდება, რომ მოსწავლეებს კარგად ესმით ეს ყველაფერი, მომდევნო საკითხი, როგორც წესი, არის ხოლმე მეიოზი. ეს არის უკვე სასქესო უჯრედების მომწიფება, როდესაც ხდება არა ქრომოსომთა რაოდენობის შენარჩუნება შვილეულ უჯრედებში, მეიოზის შემთხვევაში სასქესო უჯრედების წარმოშობის დროს, არამედ პირიქით ქრომოსომთა რაოდენობის განახევრება. აი ეს არის მეიოზის სქემები მარჯვნივ თქვენგან, ხოლო მარცხნივ კვლავ მიტოზია, შესადარებლად მოვიყვანე ეს სქემები. გავიხსენოთ, მეიოზი შედგება ორი გაყოფისაგან და მეორე გაყოფის წინ არ ხდება ქრომოსომთა რაოდენობის გაორმაგება, რის გამოც როდესაც უკვე მეორე გაყოფის ანაფაზაში ქრომატიდები ერთმანეთს დასილდება, ჩვენ ვიღებთ უჯრედებს, სასქესო უჯრედებს ქრომოსომთა განახევრებული რაოდენობით. ლექციაში არ მოხერხდება დეტალურად ამ ორი პროცესის განხილვა, ეს არც არის ჩვენი დღევანდელი ლექციის მიზანი. ბიბლიოთეკაში ილიას უნივერსიტეტის არის რიდერები, სადაც მიტოზი და მეიოზი დაწვრილებითაა აღწერილი. ჩემასმენელებმა იცით ამის შესახებ, ჩემი თხოვნაა მიბრძანდეთ და იქ წაიკითხოთ ის სრული ინფორმაცია, რომელიც აი ამ ორ პროცესს შეეხება. მოცემული მომენტისათვის ჩვენი საკითხი არის ასეთი. მიტოზის კონცეფციის გამომუშავების შემდეგ მასწავლებელი სთავაზობს მოსწავლეებს გადაწყვიტონ ასეთი ამოცანა. გვაქვს საწყისი უჯრედი, კვლავ ერთი წყვილი ჰომოლოგიური ქრომოსომით, სადაც ერთი შავი ფერის ასოთი, მეორე კი წითელი ფერის ასოთია აღნიშნული, მაგრამ შედეგი არის სრულიად განსხვავებული. ნაცვლად ორი უჯრედისა ვიღებთ 4-ს, ნაცვლად ქრომოსომთა რაოდენობის შენარჩუნებისა ქრომოსომთა რაოდენობა არის განახევრებული. მასწავლებელი სთხოვს მოსწავლეებს, წარმოიდგინონ და სქემის სახით გამოსახონ, თუ როგორ არის შესაძლებელი ერთი უჯრედისაგან 4-ის მიღება და არა იმავე რაოდენობის ქრომოსომებით, არამედ ქრომოსომთა განახევრებული რაოდენობით. მოსწავლეები სასურველია, რომ მათი მუშაონ ჯგუფებში, წყვეტენ ამ პრობლემას და შემდეგ წარმოადგენენ პრეზენტაციის სახით. დახმარება ამ შემთხვევაში ალბათ საჭირო იქნება და
სამუშაოს დაწყების წინ მასწავლებელმა კარგია რომ მოსწავლეებს მიაწოდოს ინფორმაცია რომ ეს პროცესი მხოლოდ მიტოზების გზით უნდა წარიმართოს. მიტოზების რაოდენობა შეზღუდული არ არის. მოსწავლეებს შეუძლიათ იფიქრონ 1-2 ზედიზედ მიტოზურ გაყოფაზე. დანარჩენი უკვე მოსწავლეთა საქმეა. ამავდროულად კიდევ უფრო მეტი დახმარება შეიძლება იმ სახით მასწავლებელმა მიაწოდოს ინფორმაცია რომ მოსწავლეებს შეუძლიათ შეცვალონ მიტოზის წინა ინტერფაზის პროცესი და თავისთან ნებით რაიმე დეტალი, რაიმე მოვლენა ამ ინტერფაზიდან ამოაგდონ ან ჩაუმატონ. თუ ახლა მე მისმენენ სკოლის მასწავლებლები, ეჭვი მაქვს რომ ნაწილი მათგანი გაკვირვებას გამოთქვამს, თუ აღშფოთებას არა და იტყვიან რომ როგორ შეიძლება ისეთი რთული პროცესის როგორიც არის მეიოზი ამ გზით ბავშვისთვის მიწოდება, ამას ბავშვები ვერანაირად ვერ გააკეთებენ. მინდა გითხრათ რომ პრაქტიკა უჩვენებს რომ მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე კლასელები ამ პროცესს ძალიან ადვილად ერევიან, ხოლო ჩემს სიტყვებში დარწმუნება შესაძლებელია იმ შემთხვევაში თუ მასწავლებელი დაგვდევს პატივს და აი ამ მეთოდს სკოლაში გამოიყენებს. რა თქმა უნდა, ბავშვები, მოსწავლეები ვერანაირად ვერ აღწერენ აქ კონიუგაციას და მონაკვეთების გასვლას, მაგრამ ეს მხოლოდ ერთი დეტალია მეიოზისა და თავიდან მას ალბათ არც უნდა მიექცეს ყურადღება, ვინაიდან დასაწყისში თავარია მოსწავლეებს გაიგოს თუ როგორ წარიმართება მეიოზი ისე, რომ ნაცვლად ორი უჯრედისა ვიღებთ 4-ს, ხოლო ნაცვლად ქრომოსომების რაოდენობის შენარჩუნებისა ვიღებთ ქრომოსომთა რაოდენობის განახლებას. ამ პროცესის გარკვევის შემდეგ მასწავლებელს შეუძლია გადავიდეს ისეთ წვრილმანებზე, წვრილმანებზე გულისხმობ უფრო ნაკლებად რთულ პროცესებზე, როგორც არის მონაკვეთების გაცვლა და სხვა. და როდესაც მოსწავლეები წარმოადგენენ ამ ნამუშევრებს, მცირედი შესწორებები შესაძლებელია საჭირო გახდეს, მაგრამ შედეგად ვიღებთ ძველი არსებული კონცეფციიდან, ანუ მიტოზის კონცეფციიდან ახალი კონცეფციის შექმნას და რაც თავარია შექმნას თავად მოსწავლეების მიერ და არა ახსნილს დაფასთან მდგარი მასწავლებლის მიერ. მე წუნეთ რომ ეს მეთოდი ძალიან ამართლებს და მომავალ მასწავლებლებს ვთხოვ დაიმახსოვრონ, ხოლო თუ მაქვს ბედნიერება რომ ჩემს ლექციას ისმენენ უკვე გამოცდილი მასწავლებლები, ჩემი თხოვნა იქნება შეამოწმონ ეს მეთოდი სკოლაში და ნახონ თუ რამდენად გამართლებულია იგი. მე პირადად არაერთხელ მაქვს შემოწმებული და ძალიან კარგი შედეგიც მიღებული. ამ შემთხვევაში საუბარი იყო ძველი კონცეფციიდან ახლის წარმოქმნაზე, მაგრამ როგორც წესი გაკვეთილის ბოლოს ან სულაც მეორე გაკვეთილზე შესაძლებელია და სასურველია რომ მოსწავლეებს დაუსვათ ასეთი შეკითხვა: როგორ ფიქრობთ, რატომ გასწავლეთ მეიოზი ამ მეთოდით? ხომ შემეძლო ამეხსნა ის თქვენთვის? მოსწავლეები პასუხობენ: იმიტომ რომ თქვენ გინდათ რომ ჩვენ ვიცოდეთ მეიოზი. გასაგებია მოსწავლეთა პასუხი. შესაძლებელია კიდევ რამდენჯერ ეს სხვადასხვა სახით დაუსვათ ეს შეკითხვა, რათა მივიყვანოთ მოსწავლეები იმის გაგებამდე, რომ აქ მთავარი არის არა მარტო ის, რომ მათ უნდა იცოდნენ მეიოზი, არამედ მთავარი მეორე მომენტი ის გახლავთ, რომ მათ თავად შეისწავლეს ეს პროცესი, იფიქრეს, თავად მივიდნენ დასკვნებამდე. ჩემი აზრით უგნებავთ, ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მეიოზის ცოდნა. შევეცდები განმარტო ძველ ცოდნის საფუძველზე დამოუკიდებლად ახალი ცოდნის შექმნა. ეს არის უნარჩვევა, რომელიც გამოადგება მოსწავლეს არამარტო ბიოლოგიის სწავლისას, არამედ ყველა სხვა საგნის სწავლისას და მომავალ ცხოვრებაშიც. ცოდნა მეიოზის შესახებ
შესაძლებელია გამოადგეს მომავალში მხოლოდ იმას, ვინც ბუნების მეტყველებას, კერძოდ კი ბიოლოგიას გაყვება. შესამოწმებლად, თუ გნებავთ, გამოსცადეთ ის მაღალ კლასელები, რომლებმაც მეიოზი წინა წელს ისწავლეს და ნახეთ რა და როგორ ახსოვთ მათ. ამგვარად კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. მთავარი სწავლებაში არის არა გამზადებული ცოდნის მიცემა, არამედ ამ ცოდნის მოსწავლეთა მიერ დამოუკიდებლად, შეძლების დაგვარად დამოუკიდებლად ათვისება, ვინაიდან ამ შემთხვევაში ვითარდება მოსწავლის უნარი ძველ ცოდნაზე, ძველ გამოცდილებაზე ახლის დაშენებისა, რომელიც მას ყველა სხვა დისციპლინაში, ცხოვრების ყველა შემთხვევაში ძალიან გამოადგება.